მოგესალმებით, დღეს ვაგრძელებთ CSS-ის საფუძვლებს. ეს არის მეორე გაკვეთილი და გავაგრძელებთ ზუსტად იქ სადაც შევჩერით პირველ გაკვეთილზე. ამ ეტაპზე მინდა რომ ცოტა წავშალოთ რაღაცები, რაც არ გვჭირდება და მოვაწეს რეკოდ ყველაფერი. ესე იგი, პირველ რიგში ეს goodbye და lorem ipsum-ი არ მჭირდება. ასევე ეს კლასები არ გვჭირდება, რადგან სხვანაირად დავწერთ ამ ყველაფერს ძალიან მალე. ამე ესაც წავშლი. Da შესაბამისად კლასებიც რაც არ გვჭირდება ბოდის გარდა პრინციპში ყველაფერს წავშლი ამ ეტაპზე. ესე იგი, რა გავაკეთოთ? ბრაუზერს თუ გავუსწრებთ ახლა მე სრულ ეკრანზე, ნახავთ ეს რაღაცას, რომ ეს ინფორმაცია რაც გვიწერია აქ, ყველაფერი არის გაწერილი 100%-ზე, ხო, ბრაუზერის ანჯარაში მოკლედ. რასაც ძალიან იშვიათად კი არა და ალბათ დღესდღეობით საერთოდ აღარ შეხვდებით, ეს არ არის კარგი პრაქტიკა მოკლედ. საკმაოდ რთული და უხეში სასაკითხია თუ ტექსტი მაგალითად ასე მთლიან სიგანეზეა გაწერილი. და ზოგადად მთელი ვებსაიტის ინფორმაცია, როგორც წესი მოქცეულია ხოლმე ასე ჩარჩოში, ანუ ხილავ ჩარჩოში მოკლედ, რომ ყველაფერი 100%-ზე არ გაიწეროს ბრაუზერში, ხო? და ეს როგორ გავაკეთოთ ახლა? ამისათვის გამოვიყენებთ კონტეინერს. Ну, კონტეინერებზე კი უკვე HTML-ში ვისაუბრეთ, როგორც ხო div container-ი, მაგრამ კონტეინერში CSS-ს რაც შეეხება უკვე ცოტა სხვა რაღაცას გულისხმობ. და ნახოთ ახლა პირველ რიგში მოვაქციეთ ყველაფერი, რა ინფორმაციას გვექნება საიტზე კონტეინერში, div container-ში. ეს უკვე კი არის კონტეინერი, მაგრამ კონტეინერ კლასს გულისხმობ ახლა ამ შემთხვევაში, რაც შეეხება CSS-ს უკვე. ანუ ყველაფერი მოგცეთ ახლა div-ში, ამის რა თქმა უნდა ჯერ არაფერი არ შეცვლილა, მაგრამ დავწეროთ კლასი. რასაც დავარქმევთ containers, container. და სხვათაშორის ეს არის ზუსტად ის კლასი მოგვიანებით, როდესაც დავუშვათ bootstraps-ს ვისწავლით, ძალიან ბევრი მზა კლასი აქვს bootstraps-ს და ერთ-ერთი მათგანი არის ზუსტად container-ი, რაც ყველაფერს ასე ასაშუალოებს დაახლოებით 80%-ზე. და ზუსტად გავაკეთოთ ახლა ეს, ანუ შევამციროთ მოკლედ ეს სიგანე. საიტის ხომ? ეს შეგვიძლია გავაკეთოთ მაგალითი იქნება ერთი რომ მივცეთ ამ ყველაფერს მაგალითად width, ანუ სიგანე და ვქნათ ეს პიქსელებით, ხომ? სიტყვაზე მივცეთ 960 პიქსელი. და ნამდვილად ნახავთ რომ გაცრავოთ კლასი არ მიმიცია ჯერ div-ისთვის, რა თქმა უნდა, class container. და ნახავთ რომ კიდე რა დამოვიწყდა? ხო, რა თქმა უნდა, არასდროს დავწერე სიტყვა container. Container. Okay. და ნახავთ რომ ეს ანუ სიგანე ამ ყველაფრის კი შემცირდა, მაგრამ ნუ ორი პრობლემა აქვს ამ ეტაპზე, რაც ერთი უკვე არის ვიზუალური, ერთი ის არის რომ ანუ მარცხნივ წერია ყველაფერი ისევ და მხოლოდ მარჯვენა მხრიდან ჩამოეჭრა მოკლედ ეს დანარჩენი სივრცე, 960 პიქსელი არის ახლა მარცხნიდან აქამდე, ასე ვთქვათ, ხო? Ну, ესე პირველი პრობლემა, რასაც ახლა შევასწორებთ და მეორე პრობლემა არის ის, რომ ეს არ არის ეგრეთ წოდებული responsive query ამ ეტაპზე. Responsive არის სიტყვა, რომელსაც შეიძლება უკვე გაგონილი გაქვთ ძალიან ხშირად, რომ ანუ რეაგირებს query device-ის ეკრანის ზომის მიხედვით, ხო? Ну, ახლა მე თუ ეს ყველაფერი relative-ში მოგვს გახსენილი ყველაფერი ჩანს ნამდვილად, მაგრამ თუ წარმოვიდგენთ რომ სიტყვა შევდით ტელეფონით ამ გვერდზე და შევამცირებ ახლა ამ გვერდის ზომას რომ დაახლოებით იგივე ეფექტი მივიღოთ. თუ შევამცირებ ზომას, როგორც ხედავთ, ეს არის ახლა ანუ non responsive, ანუ არ არის responsive, არ რეაგირებს ამ display-ს ზომაზე. და რას გულისხმობ ამაში? ტექსტი გაწერილია, ანუ სადღაც უნდა გავსკროლოთ მოკლედ რომ მთლიანად წავიკითხოთ ან ნახოთ ამ საიტის კონტენტი, ხო? რაც მიუღებელია, თუმცა დღესდღეობით ესეც რაღაც არავითარ შემთხვევაში არ უნდა ხდებოდეს ჩვენ საიტზე. და ეს არის ის პრობლემა, რაც წარმოიქმნება, იმიტომ რომ ჩვენ აქ სიგანე მივეცით პიქსელებით, ანუ ეს არის ფიქსირებული 960 პიქსელი და მიუხედავად იმისა თუ რა ზომის device-ს ვიმყოფებით ამჟამად, ის მაინც 960 პიქსელს იკავებს, ხო? და გადავჭერთ ახლა ეს ორივე პრობლემა. პირველ რიგში ნახოთ ის რომ ანუ შუაში იყოს ეს ყველაფერი, ხო? და ამისათვის გავაკეთებთ margin auto. Auto არის margin-ი, რომელიც მოკლედ ასაშუალოებს ყველაფერს მარცხენა და მარჯვენა მხრიდან, ანუ შუაში წერს, ანუ მარცხენანაც და მარჯვენანაც თანაბარ margin-ს აძლევს მოკლედ.
Anu ha es aris 160 pixeli, se magram gasashualobulia, imitom rom marchindants da marginants, margin auto misa erti da ikive raudenobis margini. Magram is problema ise uqoqs rom responsive ar aris. Da rogorc vkit es aris imis gamo rom widths-i aris zalyan pixelebuli pixelebit. Da ეს არის ძალიან ცუდი იდეა მოკლედ სიგანეები არაფრის არასოდეს არ უნდა დავაყენოთ პიქსელებით გარდა შეიძლება სურათებისა გადავაქციეთ პროცენტებად და რას გულისხმობ ახლა პროცენტში ნუ მთლიანი საიტის სიგანე ანუ არის 100% და ჩვენ დავაყენეთ მას მაგალითად 80% არის ძალიან მიღებული და სტანდარტული ზომა კონტეინერისათვის და ეს კონტენტი რაც ამ კონტეინერში მოქცეული ახლა დაიკავებს ამ მეტაპზე არსებული სრული სიგანის, ანუ 100%-ის 80%-ს მიუხედავად იმისა თუ რამ ხელაა ეს ეკრანი. თუ გავადიდებ ეკრანს, ყველაფერი იზრდება, ანუ რესპონსივ არის პროცენტულად. და ზუსტად ეს გვინდა ჩვენ. ანუ ამ მეტაპზე ეს არის რესპონსივ, ხო? ჩვენი არის. ახლა ნახოთ ამ მეტაპზე კიდევ როგორ ანუ CSS სელექტორები, ვისაუბრეთ აქამდე tag-ის სელექტორზე, class-ზე და ID-ზე და ასევე შეგვიძლია კომბინაცია გავაკეთოთ რამდენიმე CSS-ერთდროულად. და მაგალითად ამ hello world-ს h-ert tags, ახლა რომელიც არის მოქცეული უკვე ამ class container-ში. შეგვიძლია რომ class container-იდან ავიღოთ h-ert. და ასე მივცეთ რაღაც სტილი ამ h-ert-ს, div კი არა და container. Container. Da დავშოთ ეს ტექსტი მინდა რომ დავწეროთ შუაში, ანუ ვქნათ text align center. Anyway. Შემდეგ მივცეთ მაგალითად peri color red. Და ნახოთ ახლა მაგალითად ტექსტის დეკორაცია და ტრანსფორმაცია. Text decoration. Text decoration underline. Magalitat. Aris es romois gausoms khals. Asave shegvizlia magalitat gavaketot text transform. Gavaketot uppercase daushvat. Uppercase aris rom es funktsia romelis moklet qela asos gadaaktsos didasot miukhedavad imisa tu rogor tseria es teksti. რა თქმა უნდა ეს ქართულ ენას არ შეეხება, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს დიდი და პატარა ასოები, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ. თუ დავწერთ lowercase, lowercase, მაშინ ყველაფერი გადაიქცევა პატარა ასოებად, ხო? და ასევე არის კარგი ფუნქცია, რომელიც არის capitalize, რომელიც მოკლედ მხოლოდ პირველი ანუ ყოველი სიტყვის პირველ ასოს დაწერს დიდი ასოებით, რაც ხშირად შეიძლება დაგვჭირდეს. მაგრამ ამ ეტაპზე დავტოვოთ ეს uppercase. ასევე თვითონ ტექსტის დეკორაციასაც კი შეგვიძლია რომ მივცეთ სტილი, მაგალითად text decoration style და გვაქვს აქ რამდენიმე დაუშვათ wavy, არ მიცდი ეს ერთად რა არის. აჰა, ანუ ესეც wave ხას გავუსვამს, მოკლედ უკან შეგვიძლია კონდეს dotted და ასე შემდეგ. აა, ეს wavy არა უშო და ნორმალური იყო. დავტოვოთ ასე. დასაწყისში ახლა დავფიქრდი, რა ქნათ ისიც ეს ინფორმაცია ახლა ეს hello world და რაღაც ტექსტი. კიდე ცალკე დივში მოაქციოთ, იმიტომ რომ კონტეინერი როგორც ესე ძალიან დიდი შეიძლება ქონდეს და შეიძლება სხვადასხვა დივები ქონდეს იქ. და ამიტომ არ მინდა რომ ყველაფერი ესეთი ზოგადად იყოს, რასაც ვაკეთებ ამ ეტაპზე. და ამ პირველ დივს ანუ ამ ინფორმაციას მოკლედ მივცეთ კიდე თავისი კლასი, რაც იქნება დაუშვათ class box. ან რა ვიცი. ხო, box 1. და ამ კლასსაც h-ert-ს მივცემთ ხოლმე მხოლოდ box s-ისას, იმიტომ რომ, ანუ ამის იმიტომ ვაკეთებ, რომ მოგვიანებით ამ კონტეინერ შეიძლება სხვა თვითონ სხვა მოკლედ box-ით შევქმნათ, ან სხვა რაღაც ინფორმაცია, სხვა h-ert-ები, რომელსაც არ მინდა რომ იგივე სტილი ქონდეს, რაც ამ კონკრეტულ h-ert-ს. და კიდევ უფრო ანუ დამატებით გამოვყოთ ყველაფერი ერთი დივით, რაც კარგი პრაქტიკაა ჩემი აზრით. ანუ რაც გულიცხავთ თუ შეგქმნი ახლა მეორე დივს და სიტყვაზე ავიღებ იგივე ინფორმაციას მაგალითისათვის ანუ ეს სტილები რაც ზემოთ მივეცით box 1-ის h-ert-ს ხო არ გადმოვიდა აქეთ შეიძლება ამას სხვა სტილი მინდა რომ იმცე და ამიტომ გულ უფრო მარტივია ასევე სად ეს არის იმის მაგალითი რომ კლასის სახელი და შემდეგ HTML-ის tag-ის სელექტორი არის ასევე ძალიან კარგი
tipi selektori moklet, imitom rom shegvidlia daumiznot konkretulad ragats elements imis gareshe rom kide tsalke klasi daozero ame h1-isatvis romelis ar aris nobilot saqiro shemilia ubrovt utkhra box 1-is h1 minda rom avigot da ara sva ragats h1-ebi khom shvenieri akhla eseni amjirdeba და რა გავაკეთოთ? შევქნათ ახლა რაღაც ახალი პატარა ყუთივით ბოქსი და მინდა რომ ნახოთ პოზიციონირება მოკლედ ელემენტების ასე ვთქვათ სხვა ელემენტებთან მიმართებაში, რაც თეორიულად საკმაოდ ჩახლართული შეიძლება იყოს. და ერთი ორ მაგალითს ნახავთ უბრალოდ, მაგრამ ჩემი აზრით ამ საკითხზე უბრალოდ თან უნდა ვივარჩიოთ ბევრი რომ ნახოთ სხვადასხვა ტიპის პოზიციონირება. მაგალითისათვის თუ დავგუგლოთ უბრალოდ CSS position values მაგალითად და ნახავთ რომ აქ გვაქვს ძალიან ბევრი რანუ რა მოგვიქნა მოდი პირველი მაგალითი ნახოთ და მე განვიხილოთ ყველაფერი თეორიულად. ესე იგი, შევქმნი ახალ divs, გავაკეთოთ ეს box 2 ამ კონტეინერში. და დავწეროთ ეს კლასი box 2. ეს იყოს უბრალოდ დაუშვათ ვიცით ამას საერთოდ ქვედა ანუ pony und ფერი კი არა, მიცეთ სურათი ამ ეტაპზე. ანუ ფონა შეგვიძლია რომ სურათით ჩავსვათ, არა მხოლოდ ფერი. და აქ ასე გადავცემთ იმ სურათის მისამართს, რაც გვინდა რომ გამოჩნდეს ამ ბოქსის, ანუ ამ სივრცის ფონად მოკლედ. დავიღოთ რაღაც სურათი ახლა, უბრალოდ Google-დან. და ამ ეტაპზე ნახოთ ახლა ასევე ძალიან გამოსადეგ ვებსაიტს, რასაც მე პირადად ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე. ორ მაგალითს გაჩვენებთ, რომელიც არის ვებსაიტები, სადაც არის მოკლედ copyright free სურათები სხვადასხვა ტიპის და ვიდეოებიც. Unsplash არის ერთი და მეორე იყო Pixabay. ანუ რას ნიშნავს ეს? მოკლედ ინტერნეტში რა სურათებსაც იპოვით, მაგალითად Google search-დან და ასე შემდეგ, როგორც წესი უმეტესობას აქვს copyright-ი, ანუ ვიღაცას ეკუთვნის და ჩვენ მისი უბრალოდ გამოყენების უფლება ჩვენ საიტზე საერთოდ არ გვაქვს, ხო? და ეს ორი საიტი არის ისეთი, სადაც ნახავთ ყველაფერს, ანუ copyright free, ანუ სადაც ხალხმა მოგცა უფლება მოკლედ ატვირთოს თავიანთ სურათი და ყვეუბნებიან რომ მოკლედ რაც კიდე ის ოქენით ამ სურათს შეგიძლიათ გამოიყენოთ, ეს ნებადართულია. რაიმე abstract background-ს ავიღებ აქედან. ლა ლა ლა. აუ, შევიღოთ ეს. გადმოწერ. ავიღოთ. და შევინახოთ ჩვენი პროექტის ფოლდერში images. და აქ დავწეროთ უბრალოდ background 01, ანუ background 01, ერთ-ერთი background-ი. და მივცეთ ახლა ამ ჩვენს divs ეს სურათი და როგორ გვინცეთ ახლა ეს. ანუ ამჟამად style css ეს ფაილი იმყოფება სად? ჩვენი CSS basics, შემდეგ არის CSS, არის აქ, ხო? აქედან ჩვენ გვინდა ვიპოვოთ ახლა აი ეს მისამართი. და როგორ გავაკეთოთ? ანუ CSS-ის ფოლდერიდან ჯერ უნდა გამოვიდეთ ერთხელ უკან და ეს ხდება შემდეგნაირად: წერტილი წერტილი forward slash. ამით დაბრუნდა მოკლედ ერთი უკანა ფოლდერში და როგორც ხედავთ, უკვე გვიჩვენებს სამი არჩევანი მოქვს. აქ შეგვიძლია შევიდეთ images ან index.html. ჩვენ გვინდა რომ შევიდეთ images და გვინდა bg01. და როგორც ხედავთ, ჯერჯერობით არაფერი არ ჩანს არანაირი სურათი. ეს იმიტომ, რომ ანუ არ გვითქვამს რა ზომის უნდა იყოს ეს სივრცე მოკლედ. ანუ უბრალოდ მთლიან კონტეინერში ამ სურათს ვერ ჩასვამს ასე საერთო სივრცეზე. უნდა რაღაც სახით მივუთითოთ რა ზომაზე, ანუ რა ზომის უნდა იყოს ეს ყველაფერი. აქ შეგვიძლია მივცეთ ახლა აქ width დავუშვათ 300 პიქსელი, height
anu width aris sigane, height aris simagle. Da sartot autoebi rom ichet na interesebs rom khela gamo. Ar chans ese kho. Ai 300 pikseli da 400 pikseli sitqaze. Da gamashteba ai 300 400, anu 300 pikseli siganeshi, 400 pikseli simagleshi. Ai surati. Seroz pikit rom gaoget to megoni uketes ikneboda. 400 pikseli 400 pikseli. Shenia. Anu ekhla is aris uprovd 400-500-ze pikselis zomis surati, background image. Da ახლა მინდა რომ მოკლედ ცოტა ვისაუბროთ ელემენტების მანიპულირებაზე შემდეგნაირად. დაუშვათ, ჩავწეროთ ორი ჰედინგი, H1 და H2 ამ ჩვენს box-ში. Და რაღაც ტექსტი მივცეთ აქ. Hello. Bye. ასე ჩაიწერება უბრალოდ აქ ჩვეულებრივად H1 და H2. Bye. Და დაუშვათ მინდა რომ ახლა ეს hello პირველი ელემენტი მოაქციო დაახლოებით შუაში ან მარჯვენა ქვედა კუთხეში სიტყვაზე. ამისათვის შეიძლება ვიფიქროთ რომ გამოვიყენებთ padding-ებს და თუ ავირჩიოთ box 2-დან h1-ს, ანუ h1-ი მინდა რომ მოაქციო მოკლედ მარჯვენა ქვედა კუთხეში, ხო? და შეიძლება მივცეთ padding-ი მარცხნიდან. დავუშვათ 300 პიქსელი. Da gab man am Dulat es marginal. Da ist ein Dulat, wo man mit einer Idee nachlobt, da kromovides, nachlobt, da jag amat glas romovides. Padding, dann ist immer der Romütze Padding, mit der Ausschuss, das ist aber. Sonst haben wir das Pixel. Es gibt schon mal wieder Quemot. Magram, Problem ist, dass ich so mache, an Teleelemente, wie schon mal das, am Samasomusdati Pixelit, Zemodan. Ამიტომ რომ აქ H2-ის გვიწერია. ანუ ამ შემთხვევაში მე მინდა რომ თითოეული ელემენტი, თითოეულ ელემენტს გაუწიო მანიპულირება რაღაც სახით და არა ყველა ინფორმაციას რაც ამ div-ში გვიწერია მოკლედ, ხო? და ამისათვის არის უბრალოდ positions property და კონკრეტულად ახლა დაგჭირდება და გამოვიყენებთ or property values, რომელიც არის relative და absolute. ანუ ეს padding-ები მოკლედ არ გამოგვადგა. Da H-ers gaukat da khla aseti ragats pirlo likshi uchqats from position aris absolute anu absolute absoluturi misi parent elementis mimartebashi rats aris es klasi rats aris es div box 2 position absolute da shemdeg uknat aseti ragats top it's a დაუშვათ 300 და left 350 pixeli მაგრამ ჯერჯერობით მაინც თლად ისე არ არის როგორც გვინდოდა და უფრო კარგად რო გამოშთეს თუ რა ხდება აქ უფრო პატარა პიქსელებს ვიმცემ და ცხადი იქნება თუ რას ვშვებით აქ როგორც ხედავთ, ანუ 30 და 35 პიქსელი მივეცი მხოლოდ და მხოლოდ. ეს პოზიცია absolute მოდის მთლიანი გვერდიდან და არა ამ box 2-დან, რასაც გვინდა ჩვენ რომ დაუმიზნოთ მოკლედ. ანუ ეს ავიდა ანუ მთლიანი HTML-ის დოკუმენტში, ზემოდან 30 პიქსელით და მარცხნიდან 35 პიქსელით, ანუ ამ მთლიან კონტეინერში. ხო, მაგრამ მე მინდოდა რომ ეს მომხდარიყო მხოლოდ box 2-ის box 2-თან მიმართებაში. და ამისათვის ამ box 2-ს უბრალოდ უნდა მივცეთ position relative. და ეს მოკლედ ეს ურთიერთობა რომ ამ div-ის პოზიცია არის relative და ამ elementis pozicija არის absolute, გვაძლევს იმის საშუალებას რომ მოკლედ ამ elementis manipulieba მოახდინოთ. აი ამ ელემენტთან მიმართებაში. და თუ გადავაკეთებთ ამას 300-ად და 350-ად, ეს ნამდვილად ჩამოვა მარჯვენა ქვედა კუთხეში. და შესაბამისად შეგვიძლია ასევე მანიპულირება გავაკეთოთ ამ goodbye-ს იგივე პრინციპით. როგორც ვთქვი, საკმაოდ დამოკნეველი ჩანს ერთი შეგვიძლია ეს ყველაფერი პოზიციები და მოკლედ ბევრი რაღაც სადეთ თვითონ ერთი ამას გიჟოთ არის ასევე ეს საიტი საკმაოდ კარგი ზოგადად we ანუ we some schools თავისი მაგალითებით აქვთ ყველანაირი property და values თუ რამე გჭირდება CSS-ზე და მოგვენებს კიდევ აღნიშნავ თუ როგორ
ასე ვთქვი, ვისწავლოთ ჩვენი CSS-ი და როგორ მოვძებნოთ რაღაც კონკრეტული რაღაც სკრიპტი გვინდა და ვნახოთ ძალიან ძალიან ბევრი მაგალითი ინტერნეტში არის ასეულობით გადასარევი საიტი, სადაც რაც დაგვეხმარება მოკლედ ყველაფრის ვიზუალიზაციაში და მაგალითების გაკეთებაში მოკლედ. ან სად ვიყავით? და ამ ხო, ესე იგი ეს იყო absolute და relative, როგორც ხედავთ აქ სიაში კიდევ გვაქვს static არის მოკლედ თავისი default-ი, ავტომატურად ყველაფერი static-ში იწერება. Relative absolute-ი გავიარეთ და fixed-საც შევეხოთ ძალიან მოკლედ. Fixed არის უბრალოდ ის პოზიცია, რომელიც ფიქსირებულს ხდის ამ ელემენტს, მიუხედავად იმისა თუ სად ვიმყოფებით საიტზე. ან one ფიქსირებულ values, როგორც წესი გამოვიყენებთ მაგალითად საიტზე სოციალური მედიის აიკონები თუ აქვს, ადმე მარცხნივ ან მარჯვნივ საიტის გვერდზე, რაც ყოველთვის ჩანს იუზერისათვის მიუხედავად იმისა თუ რა ადგილას იმყოფება ამ მომენტში ამ საიტზე. ანუ არის ფიქსირებული ყოველთვის იქ ჩანს, მოკლედ სადაც არ უნდა წავიდეთ, ჩამოსკროლოთ, ავსკროლოთ, არ აქვს მნიშვნელობა. Ну, социальные медиа сайконები ვიბრუნდეთ ერთ-ერთი მაგალითი ამის გამოყენებისთვის და სწორედ ასე მიუდგეთ ამას. ამისათვის საერთოდ კონტეინერის გარეთ დავწერ HTML-ში პატარა links. A links და ნუ ჯერჯერობით ეს ლინკი ხედავთ არ წავა, მაგრამ იდეაში ჩავთვალოთ, რომ დავშვით ასე რომ რაღაცა სოციალური ქსელის მისამართი ჩვენთვის, ანუ ამ საიტისათვის. და დავშვით Facebook-ი. Კიდევ ერთი გავაკეთოთ. H დავშვათ, ეს იქნება Instagram. Ну, პირველ რიგში როგორც ხედავთ, ახლა ეს ყველაფერი არის ერთ მაინც კვერტი კვერტა წელი. და საერთოდ ლინკების სტილებზე ახლა ძალიან მალე გადავალთ. ყველაფერი უშნოთ ჩანს ავტომატურად ლინკები, მაგრამ მაინც ეს ყველაფერი მოგწოთ ახლა დივში როგორც ვიმუშავოთ მასზე. ასე. და ამას მისცეთ კლასი socials. მაგალითად. ასე იგი, როგორც გვახსოვს HTML-ის გაკვეთილიდან, ლინკები არის inline ელემენტები და შესაბამისად ისინი ერთმანეთის გვერდიგვერდ იწერება ამ შემთხვევაში, მაგრამ მე მინდა რომ ესენი ერთმანეთის ქვემოთ ეწეროს. ამისათვის შეგვიძლია ასე თქონა ჩვენი კლასი იყოს socials და მივცეთ display block socials A. ანუ სოციალური ამ ჩვენ div-ში ვუმიზნებთ ელემენტებს და მათი დისპლეი იქნება ბლოკი, ანუ ეს გადააკეთებს მოკლედ ამ inline-ს ბლოკად და ახლა ესენი ერთმანეთის ქვემოთ დაიწერა. ახლა კიდევ რა გვინდა? ეს გვინდა რომ მოკლედ იყოს ფიქსირებული. და ამისათვის მივცეთ მას position fixed და ასევე მაგალითად და ასე უნდა გამაკეთებინა. ანუ თვითონ ძალიან divs ვაკეთებთ ფიქსირებულს და არა ლინკებს თვითონ. და კიდევ რა მიცეთ, მაგალითად ზემოდან იყოს დაახლოებით 300 პიქსელი, დაახლოებით კი არა 300 პიქსელი ამ თლიანი გვერდის მიმართებაში. და ეს ახლა იქნება ყოველთვის აქ ფიქსირებული. Ну, რა თქმა უნდა, ამას ამ ეტაპზე ვერ ხედავთ, იმიტომ რომ მცირე ინფორმაცია გვიწერია აქ, რომ მოკლედ scrolls ვერ ვაკეთებთ საერთოდ, მაგრამ ამის დემონსტრაციისათვის პატარა divs დავწერ აქ და მივცემ inline CSS margin top 500 pixels. და ახლა თუ ჩამოვსკროლოთ, როგორც ხედავთ, ეს ლინკები მოკლედ არსად არ მიდის. ყოველთვის ფიქსირებულია ზემოდან 300 პიქსელში და ყოველთვის ჩანს აქ. მოდით ბარემ ლინკების სტილებზე ვისაუბრე და ბარემ აქვე გავაგრძელოთ, ანუ ამ ლინკებზე გავაგრძელოთ ლინკების სტილები. და ვნახოთ ახლა. პირველ რიგში მე მაგალითად მოვაშორებდი ამ ქვედახას, რაც არ მომწონს ძალიან და ეს კი არ გავაკეთოთ კონკრეტულად ამ დივისათვის, ანუ ამ სოციალური ქსელების ლინკებისათვის, არამედ ზოგადად ყველა ლინკისათვის ჩვენ საიტზე, ხო? ანუ ესეთი ზოგადი სტილი მივცეთ ლინკებს. ამისათვის გამოვიყენებთ უბრალოდ tag selectors. ანუ ყველა ლინკი საიტზე იქნება ასეთი სტილის. მივიცეთ ამას text decoration. None. ანუ text decoration-ი როგორც გვახსოვს, აქ მაგალითად ხაზი რომ გავუსვით ამ hello world-ს, არის უბრალოდ მაგალითად underline შეგვიძლია მივკეცა, ხო? ანუ ლინკებს ავტომატურად მოყვება CSS-ით underline-ი მოყვება და ქვემოთ ხაზი აქვს გასმული, რაც მე პირადად არ მომწონს მაგალითად. ასევე რა გვაქვს ლინკებზე? გვაქვს რამდენიმე ეს თქვა state, ანუ
რამდენიმე სხვადასხვა ასე ვთქვათ მდგომარეობა, ასე ვთქვათ. ანუ რა სკოლის ხომ ماشي, მაგალითად, ძალიან ხშირად შეგვიძლია დაგვიწეს რაღაც hour. ხო? ანუ თუ დავწერთ ელემენტის ან კლასის თუ რაც იქნება სახელს და შემდეგ ორ წერტილით hours, ეს მოგცემს იმის საშუალებას, რომ მივცეთ სტილი ამ კონკრეტულ ელემენტს. მხოლოდ, ანუ ცალკე სტილი იმ მომენტისათვის, როდესაც მასზე მივიტანთ ასე mouse. Ну, когда вот так вот маус, хо. Да, მაგალითად მივიცეთ ამას, ფერი. Там დავშვათ გაწითლდეს. Да, ასევე ზოგადად ლინკების ფერი, ეს ლურჯი არ მომწონს მაინც და მაინც, დავშვათ იყოს შავი ჩვეულებრივი. Color black. Ანუ ავტომატურად ლინკები არის როგორც შავი და ეს hover-ი, ანუ hover ნიშნავს გადატარებას, ხო, ეს mouse-ის გადატარება. როდესაც mouse-ს მივიდათ ამ ლინკზე, იგი ხდება წითელი. მეტი რა ვიცი. შეგვიძლია მივცეთ ასევე visit it. არის ეს ის state-ი, მოკლედ ის მდგომარეობა, როდესაც ლინკზე უკვე დაჭერილი გვაქვს ჩვენ და შეგვიძლია კოდ ვიზუალურად დავინახოთ, რომ აი ამ ლინკზე უკვე დაჭერილი მაქვს მე ამ საიტზე, ხო? ამისათვის შეგვიძლია კიდევ ვიცით ფერი მივცეთ, color დავუშვათ გახდეს იგი არა ვიცი, მწვანე მომენტისათვის. Ну, ამ ეტაპზე მე უკვე ორივე ლინკს დავაჭირე, mouse-ი და შესაბამისად ისინი მწვანეებია. მაგრამ მოკლედ თუ ახალი ლინკები გვაქვს ან ჯერ ლინკი არ გვინახავს, ისინი თავიდან შავი იქნება და როდესაც მას ერთხელ უკვე დავაჭერთ, შემდეგ იგი მწვანე გახდება. Ну, я смотрю, замечаю, что себе я раз, მაგრამ ამას კომენტარში ჩავწერ ყოველ შემთხვევაში, რომ ვიცოდეთ. ასე. ანუ ეს არის მოკლედ ფიქსირებული პოზიცია და რამდენიმე სტილი მივაცეთ ლინკს ზოგადად საიტისათვის. კარგი, მაშინ ახლა დავამატოთ კიდევ ფორმა ჩვენს CSS-ის გაკვეთილს მოკლედ და შევქნათ უბრალოდ form. ესე სხვა შორის რას ვიზა მომენტავზე ბევრი ფორმების წერა როარ დაგჭირდეს ვიპოვი წინა ანუ HTML-ის გაკვეთილში დაწერილ რაღაც ფორმას და იმას ავიღებ პირდაპირ. Cat form. ნახოთ რა გვაქვს. აქ ძალიან ბევრი რაღაც გვაქვს. რამდენიმე წავშლი. მაგალითად წავშალოთ ეს დაბადების თარიღი და სქესი. და ასე ვამბიარებსაც მოვშლი ახლა, იმიტომ რომ ესენი უკვე აღარ არის კარგი პრაქტიკა, რადგან CSS-ი ვიცით, ბიარები მაინც და მაინც კარგი იდეა არ არის. აუშნოებს კოდს და თან უფრო უკეთესი ალტერნატივები არსებობს. ესე იგი, დავწერეთ, ეს არის უკვე სტანდარტული default format HTML-ში რაც გამოიყურება საშინლად როგორც ხედავთ. ცოტა შევალამაზოთ ახლა ეს. მაგალითად, ამ ფორმას შევქნათ კლასი forms სიტყვაზე და რა ვქნათ ახლა ამ კლასში. პირველ რიგში ვიზამდი display block იარადა label-ები გვინდა აქედა რო იყოს. ბლოკის ფორმით დაწერილი. ანუ კიდევ ერთხელ. ავტომატურად მოკლედ ყველაფერი ერთმანეთის გვერდზე იწერება, იმიტომ რომ ფორმის ელემენტები, ანუ label და input-ები არის inline და შესაბამისად ერთმანეთის გვერდი გვერდი იწერება, რაც ძალიან ცუდად ჩანს. აქამდე BR-ებს ვიყენებდით იმისათვის, რომ ყველაფერი ახახაზე ჩამოგვედანა, მაგრამ ახლა თუ ავირჩევთ მოკლედ ამ ფორმიდან დავუგზავნოთ label-ებს, label-ი გახდება ბლოკის ელემენტი და შესაბამისად ყველაფერი ახახაზე ჩამოვა მას შემდეგ. ასევე შეგვიძლია რომ მაგალითად მათ შორის ცოტა სივრცე დავტოვოთ კიდევ, რომ ერთმანეთისგან და შორებით იყვნენ ცოტა ძალიან ახლო ახლო ახლა ეს ყველაფერი. დავუშვათ მივცეთ padding top 5 pixels. და ცოტა უფრო დაშორებული ახლა ერთმანეთისგან თითოეული ეს ელემენტი, ასე ვთქვით. თუ შეამჩნიეთ ახლა ეს submit-ი მაინც inline წერია ამ message-ის გვერდით და ეს იმიტომ რომ ჩვენ აქ ავირჩიეთ ხოთ forms label
იქნება ბლოკის ტიპის ელემენტი, მაგრამ ამ relax არ აქვს label-ი და შესაბამისად იგი ანუ ეს სტილი მას არ გადაეცა. Ну, ამისათვის შეგვიძლია მაგალითად ცალკე დავწეროთ რომ my get of forms input display block. Მაგრამ ნუ ეს რა თქმა უნდა ზედმეტი კლასის წერა აგრია, ასე ვთქვა და შეგვიძლია რომ გავაერთიანოთ და ყველაფერი ერთად დავწეროთ. Ანუ ძიმით შეგვიძლია გამოყოთ ის სელექტორები, რასაც გვინდა ერთი და იგივე CSS-ი რომ ისეთ მოყოთ. ანუ აქ თუ კიდევ დავწერ forms და input ამას წავშლი, იგივე ეფექტი ექნება ზუსტად. ანუ აქ ორი რაღაცა ვირჩიეთ ერთნაირად, ძიმის გამოყოფით და გადავაცეთ ერთ და იგივე სტილი. ასევე შეგვიძლია მაგალითად მივცეთ ამ თლიან ფორმას რაღაც ბორდერი. ეს თამაინ წარმომწოს, მაგრამ მაინც. შემდეგ მივცეთ ასევე padding-ი. Padding-ი მივცეთ მარცხნიდან. კიდე ყველა მხრიდან მივცეთ padding-ი 10 პიქსელი. ეს ბორდერი მაინც წარმომწოს, როგორ დაგიმოთ. მაგრამ შეგვიძლია რომ მივცეთ მოკოდ, მაგალითსაც იყოს. ჩავწერ ასე. ამასობაში საკმაოდ გრძელი ვიდეო გამოგდის უკვე, მაგრამ ერთ საკითხს კიდევ აუცილებლად მინდა რომ შევეხო, რომელიც არის float. Და ას გულისხმობ ამაში. Ну, საკმაოდ შეიძლება ნახოთ საიტზე, რომ არის რამდენიმე ბლოკი ერთ ხაზზე, მოკლედ სვეტებად დაყოფილი. Да უშუალოდ სამი ბლოკია, ასე ერთი აქ, ერთი აქ, ერთი აქ. ამისათვის გავუტოთ მაგალითი, რომ ნახოთ ზუსტად ას გულისხმობ. ასე როგორ გავაკეთოთ იგი. შევქნი ახალ divs, გავაკეთოთ კლასი section. და smart divs-ს როგორ გავაკეთებ h4s title და რაღაც პატარა პარაგრაფს. და ამ ყველაფერს გავაკეთებ სამჯერ. ну, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ერთმანეთს ქემოთ დაიწერება ახლა, მაგრამ ესენი მინდა რომ იყოს მოკლედ სამი სვეტი ერთ ხაზზე. ამისათვის დავწეროთ ეს კლასი section და float left. ანუ float არის მოკლედ ტიპი, ზუსტად რომ გადათარგმნოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს იმის საშუალებას მოგცემს, რომ ყველაფერი ეს სამივე ერთ ხაზზე დავწეროთ უბრალოდ სამ სვეტად და ასევე უნდა უთხრათ ამ შემთხვევაში თუ რა რაოდენობის ადგილი გვინდა რომ თითოეულმა დაიკავოს. Ну, მე მინდა ეს იყოს რომ სიმეტრიული შესაბამისად ამ მთელი სიგანე არის მოკლედ 100%, ხო? და გვაქვს სამი სექცია ან ბლოკი და თითოეულმა მინდა რომ თანაბარი ადგილი დაიკავოს, ანუ ну 33% ვთქვათ სიტყვაზე, ხო? და მათი სიგანე იყოს 33%. როგორც ხედავთ, ახლა ეს არის ასე response-ი, რადგან პროცენტებით გავაკეთეთ. ეს სამი სექცია დაიწერა სამ სვეტად, უბრალოდ თანაბარი ზომა აქვს თითოეულს. ესენიც ასევე საკმაოდ ახლოს არის ერთმანეთთან, ახლა როგორც ხედავთ და დაუშვათ მივცეთ პატარა padding-ი მათ. მივცეთ padding-ი 10 პიქსელი მაგალითად და გვაქვს პატარა პრობლემა აქ ახლა. Ну, ეს იდეაში სამი სვეტი უნდა ყოფილიყო, მაგრამ იმის გამო, რომ აქ ჩვენ დავამატეთ თითოეულს ასევე 10 padding-ი, 10 პიქსელი padding-ი, ანუ ეს საბოლოო ჯამში პროცენტულმა რაოდენობამ გადააჭარბა 100%, იმიტომ რომ თითოეულ
უკვე აქვს 33% ანუ ეს არის 99% და პლუს ეს 10 პიქსელები უკვე 100%-ზე მეტი ხდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ მესამე სექციისთვის საკმარისი ადგილი აღარ რჩება მარჯვნივ და იგი ჩამოვიდა ახალ ხაზზე. Ეს პრობლემა რო გადავჭრათ, ამას შეგვიძლია უბრალოდ მივიცეთ უბრალოდ box sizing border box და მოკლედ ეს ბრძანება ითვალისწინებს ყველანაირ სიგანეს ჯამში აღებულს და არა მხოლოდ ამ 23%-ს, ანუ ეს ფადინგებიც ითვლება მასში და შესაბამისად 1/13-ს სიგანეს აძლევს თითოეულს. Da ist es schon gelungen, dass ich nicht mehr darauf blocke, wie man will, sich nicht mehr darauf schaut. Orient, Hase, Ansami, Anot, Hier, Aktion, Schulba, Brot, Chessa, Amit, Sonne, Dauer, Tiki, Prozent, Eva, Tano, Tu, Otri, Mekne, Oda, Magal, Zed, Nils, Sam, Dios, Dachot, Prozent, Sack, Tu, Ori, Mekne, Oda, Ormos, Dach, Prozent, Da, Asse, Schemdeck. Es floati, Asse, Zalien, Gamus, Adegia. Im Schemd, Hua, Shi, Tu, Chen, Sides, Gundar, Makon, Es, Magal, Dad, Sidebar, Iras, Asse, Zalien, Schir, Nachot, Anu, Aris, Tavari, კონტენტის ადგილი და მარჯვნივ საიდბარი, სადაც სიტყვაზე იქნება კატეგორიები ან რაღაც სხვა ლინკები ან მსგავსი ინფორმაცია მოკლედ. ძალიან ესეთი მიღებული და სტანდარტული ლეიაუთია საიტის მარჯვნივ ან მარცხნივ საიდბარი. ამის დემონსტრაციისათვის შევქმნათ კიდევ 1-2 დივი. პირველი იყოს ეს მთავარი სექცია მოკლედ და ეს არის ეს ერთ-ერთი მაგალითი, როდესაც სიტყვაზე ID-ს გამოყენება იქნებოდა ლოგიკური, რადგან საიტზე როგორც წესი გვექნება მხოლოდ და მხოლოდ ერთი ეს მთავარი სივრცე, მთავარი main ბლოკი მოკლედ. და ამ შემთხვევაში ID-ს გამოყენება ლოგიკურია, რადგან ეს CSS-ის კოლექცია მოკლედ სხვა რაღაცის არ დაგჭირდება და მივცეთ მხოლოდ და მხოლოდ ამ კონკრეტულ სივრცეს, ამ main ID-ს. Ანუ აქვს main და გვქონდეს ასევე ეს ID sidebar. იგივე პრინციპი sidebar-ი, როგორც ესე გვაქვს ხოლმე ერთი და ID-ის გამოყენება არის ლოგიკური ამ შემთხვევაში. Titles შევიყვანოთ პატარა ინფორმაცია, რომ უბრალოდ სერიელი არ იყოს სივრცე. ქონდეს აქ heading და ისო პარაგრაფი. Igive, nun, Tatigiviara, Magram, Sidebar, Schmagaltat, Schöpnat, Schöpnat, Pataral, Sia, Tauschat, Bitom Kategoria, Sakrazel, Kategoria, Magut, Sidis. Samit Salidautor, Magalti, Satwis. Da, nu, ავტომატურად ეს ყველაფერი დაიწერა თქვენთვის ქვემოთ ისევ და ისევ. აქ ასევე დავარკვათ ამას კატეგორიები H3 სიტყვაზე. და იგივე პრინციპით შევქმნათ ახლა მოკლედ floaty, ესე რომ ესენი იყოს ერთმანეთის გვერდიგვერდ. ანუ ID selector-ი არის ეს hashtag-ის სიმბოლო მოკლედ. ID main კონდა float left ისევ. Da, sigane ყოდა ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მთავარ ბლოკმა მინდა რომ უფრო მეტია სივრცე დაიკავოს ვიდრე sidebar-მა. დაუშვათ შეიძლება იყოს ეს 60-40-ზე ან 70-30-ზე ან 80-100%-ზე და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ავიღოთ 70% იყოს მთავარი ბლოკი. ხოლო sidebar-ი იყოს შესაბამისად 30%. და ეს ყველაფერი ასე გამოჩნდა მოკლედ სრულ ეკრანზე. მთავარი კონტენტისათვის ეს სივრცე და ეს პატარა საიდბარი, მაგალითად გვაქვს კატეგორიები ჩამოწერილი. Ну, ეს შეგვიძლია რომ, ну, ამათაც შეგვიძლია მიცეთ კიდევ ფადინგი. რა თქმა უნდა, და ამისათვის ისევ დაგვჭირდება box sizing border box. იგივე უბრალოდ საიდბარისთვისაც. Da ასე მაგალითად თუ გვინდა რომ ამ სიას, ну რადგან კატეგორია ეს, როგორც წესი აქ ეს bullet points, ეს აიკონი არ გვექნება, ან შეგვიძლია ეს რომ მოვაშოროთ საერთოდ. Და ამისათვის გვაქვს, ანუ აღვიჩიოთ ეს sidebar-დან ეს li tag-ები.
Da müsste man List Style nein, man war eine Liste lieber konntest das Bullet Point haben, aber man sollte beim schon durch. Nur ich sage, wir müssen jetzt eine Liste lieber tun, wenn da an der Seite schon wieder kommen wollen, sag gut, Harry, bei der Surat hier, da hat es mal gerade schon durch, man kann die Kategorie erstmal gehen, aber eine Liste lieber erstellt, aber gut. Da muss ich das sagen, wir haben schon gesagt, seit das Layout die Flow Tabit Power Blocki, das Sidebar ist etwas, an es Badara Block Ebi, am denime, Ertita Igwe Hase, am denime Swetat. Nun, Zalian Beuri, Mareul Dariul Bogok Sachla, Magram ist Balaperi, um Holdam Holod, Theoriuli, Demonstration, Theoriul Latschessa Stalot, Mogo CSSS, Badara Badara Magali Tebze, Demonstration, Ebi Dase Schemdeck, Holotu Rogor, Wissau, Tugeri Alurat, CSS, dann HTML ist Magram, CSS, Supromet ist Aula Schirdeba, Messik Neba, an Ertaritik Zapak, Dura Daris Istrom, Daujdet, Daschekunat Ragaz Projekti, Tauidan Bolomde, an Frontendi, Visuali Ragaz Saiti. Schäzleba, es ist aus Nebismieri Saiti, das ist Wipowitz, an Gwindarum, Missi Asliga, Oaketot, Mozenot Internet, an Ramilio Saiti, Romilio Zugowitz, ist da Gwindarum, Missi Asli, Schekunat. Da Gulis Romatla, Nebismier Saiti, Schäzleba, Jogos, es ist YouTube, შეიძლება იყოს რაღაც ვიღაცის პორტფოლიო, ბლოგი, Google Drive, ანუ ნებისმიერი საიტი, ავიღებთ მის ვიზუალს მოკლედ და გვინდა რომ ზუსტად მისი ასლი შევქმნათ. Და ეს არის საუკეთესო პრაქტიკა იმისათვის რომ ვისაუბროთ მართლა CSS-ზე, როდესაც რაღაც კონკრეტული მიზანი გვაქვს, კონკრეტული დავალება, რომ აი ზუსტად ასეთი მინდა რომ იყოს საიტი, ხო? Story machine სწავლობს ადამიანი, როდესაც უნდა იპოვოს ის კონკრეტული სტილები, რაც ამ საიტს უკვე აქვს და ჩვენ გვინდა რომ მისი უბრალოდ ასლი შევქმნათ. Storia, dass die Mitgomit Gauzel, schön ist alles, Robert Squee, Anno, Schemdegi Gauzel, Danik, Nebauke, Ragaz Konkretuli Saitis, Konkretuli Saits Gauzel, Moglet Visuals, Zusta Dargadam, Zodia Geras, Magram, Tauistrozi Auerchowamas, da, Asevische Bekoskoas, Hotipis Rauzi, Video Player, Jan, Music Player, Jan, Ragaz, Setitipis, Design, wie schön ist, Leborum Gauzel, da, HTML, das CSS, da, Moglet, Tugue, JavaScript, Titratsrom, Zota Upro, es ist die Osrom, Mochbret, Mochbret, Schäzlos, Mastan, Arazachis, Kommunikation. Amit Abzaki, Suresiro, Adago ist das Video, Smozone, Badachis, Kommunikation, Kommunikation, Bilder, Titas, Sewe, Gedeut, Chlaunisch, Romir, Sewe, Bischenisch, Nips, da, Tronipsatz, Zalendit, Madlow, Radrepsatwista, Momoal, Jamte.